წყალმომარაგების სისტემის გასაუმჯობესებლად მთავრობა უპრეცედენტო პროგრამას იწყებს სამიზნით საქართველოს მთავრობასა და ევროპის საინვესტიციო ბანკს შორის ხელშეკრულება გაფორმდა. დოკუმენტი 40 მილიონი ლარის გამოყოფას ითვალისწინებს. თანხა საქართველოს 25 მუნიციპალიტეტსა და 3 დაბაში წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებას მოხმარდება. როგორც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, შესაბამისი განკარგულება ფინანსთა სამინისტრო მთავრობის სხდომაზე უკვე წარმოადგენს. ჩვენ ახლა ვიწყებთ უპრეცედენტო დიდ პროგრამას რეგიონებში წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. კერძოდ საქართველოს მთავრობასა და ევროპის საინვესტიციო ბანკს შორის დამტკიცდა და გაფორმდა ახალი ხელშეკრულება, რომელიც ითვალისწინებს 40 მილიონი ლარის გამოყოფას საქართველოს 25 მუნიციპალიტეტში და 3 დაბაში წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებისათვის.